მიხეილ სააკაშვილს 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. საქალაქო სასამართლომ ექს-პრეზიდენტი სანდრო გირგვლიანის საქმეზე დამნაშავედ ცნო. მიხეილ სააკაშვილს 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. 2018 წლის 5 იანვარს თბილისის საქალაქო სასამართლომ მიხეილ სააკაშვილი დამნაშავედ ცნო სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში მართლმსაჯულების ინტერესების საზიანოდ და სასჯელის ზომად 3 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. სიმბოლურია, რომ ზუსტად 10 წლის წინ, 2008 წლის 5 იანვარს, ჟავრდებულმა სააკაშვილმა გაყალბებული საპრეზიდენტო არჩევნების გზით მიითვისა ის საპრეზიდენტო უფლებამოსილება, რომლის ბოროტად გამოყენებითაც მან შემდგომში დანაშაულებრივად შეიწყალა სანდრო გირგვლიანის კვლელობაში მონაწილე პირები. 2011 წელს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თავის განჩინებაში მიუთითა შემდეგი: სასამართლო გაოგნებულია იმ ფაქტით, რომ სახელმწიფო ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტი, შიდა სასამართლოები, საქართველოს პრეზიდენტი და ასე შემდეგ, ყველა ერთად ხმაშეწყობილად მოქმედებდა იმ მიზნისთვის, რომ სანდრო გირგვლიანის შემზარავი კვლელობის საქმეზე როგორმე არ განხორციელებულიყო მართლმსაჯულება. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში არის სპეციალური თავი, რომელიც აწესებს პასუხისგებლობას კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ მიმართული ქმედებებისთვის, რომელთა შორის ერთ-ერთი უმძიმესი არის შეთქმულება სახელმწიფო ხელისუფლების ხელში ჩაგდების მიზნით. მოგეხსენებათ, სახელმწიფო ხელისუფლება სამი შტოსგან შედგება: ესენია საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლებები. გირგვლიანის შემთხვევაში უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობით შეიქმნა ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფება და ამ დაჯგუფებამ სახელმწიფო ხელისუფლების ყველა შტოს უზურპაციის გზით უზრუნველყო ის, რომ ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქცია, მართლმსაჯულება, სანდრო საქმეზე არ განხორციელებულიყო. ახლა კი ცოტა უფრო დეტალურად იმის შესახებ, როგორ შეითქვა სახელმწიფო ერთი ქართული ოჯახის წინააღმდეგ. ამ ჯოჯოხეთური მანქანის ყველა დეტალი შეწყობილად დამუშავდა. სახელმწიფო ხელისუფლების საკანონმდებლო შტო ნაციონალური პარლამენტარების სახით კვლელობისათვის მოსალოდნელი სასჯელის ვადას ამცირებდნენ, რათა შემდგომში მოსამართლე ჩემიას მათთვის უმცირესი სასჯელი მხოლოდ 8 წლით თავისუფლების აღკვეთა დაენიშნა. შუალედში კი ხელისუფლების აღმასრულებელი შტო ასე ირჯებოდა. დათა ახალაია, რომელმაც უშუალოდ გასცა გირგვლიანის დასჯის ბრძანება, შინაგან საქმეთა მინისტრის სახელზე უკანა რიცხვით წერდა პატაკს, რომ დამნაშავეთა კვალზე გავიდა. სანოძი, რომელიც ასევე დანაშაულის თანამონაწილე იყო, გენერალურ ინსპექციაში ყალბმოკვლევას ატარებდა. ვანო მერაბიშვილი, საკუთარი ცოლის, სანდროზე განხორციელებული სისხლიანი ანგარიშწორების რეალური დამკვეთის, თაკო სალაყაიას ალიბიზე მუშაობდა. ადეიშვილის პროკურორებს გამოძიება წინასწარ შექმნილი ლეგენდის მიხედვით მიხავდა. ვიღაცა მკვლელების მოლოდინში სასჯელ აღსრულების საკნებში ევრორემონტს აკეთებდა. ვიღაცა საგარეო საქმეთა სამინისტროს აძლევდა დირექტივებს ამ საქმის უხერხულ საკითხებზე უცხოელებთან კომუნიკაციისთვის. ვიღაცა წერდა პოლიტიკურ გზავნილებს, ვიღაცას ევალებოდა ჯალათების ასეულობით $1000 ფინანსური პრემირები, ვიღაცა სასამართლოს აძლევდა მოქმედების ინსტრუქციას, ვიღაცა ალაგებდა სატელევიზიო მესიჯებს. სააკაშვილი კი, როგორც სისხლისმელი მოლოქი და ყველა ამ ქმედების ორგანიზატორი, სულის ჩამდგმელი და ლიდერი, მკვლელთა შეწყალების გარანტიასაც იძლეოდა. სწორედ ამის გამოა მის მიმართ 5 იანვარს გამოტანილი განაჩენი სამართლიანი, კანონიერი და დასაბუთებული ისევე, როგორც ვანო მერაბიშვილისა და ბაჩო ახალაიას მიმართ ამ საქმეებზე მანამდე დამდგარი გამამტყუნებელი განაჩენები. უნდა ითქვას, რომ გირგვლიანის საქმეზე ყველამ ყველაფერი თავიდანვე ვიცოდით. პირველივე დღეებში საზოგადოება იცნობდა საქმის დეტალებს და, რასაკვირველია, ამ საზარელი მკვლელობის ყველა წვრილმანზე პირველივე წუთებიდანვე ინფორმაციას ფლობდა მთელი სახელისუფლებო ვერტიკალი. თუმცა, მხოლოდ 2012 წლის ოქტომბერში რეჟიმის ცვლილების შემდეგ ჩატარდა რეალური გამოძიება, რომელმაც მთელი ამ ჯოჯოხეთური ჯაჭვის მოქმედების მექანიზმი გამოავლინა. მისი ყველა რგოლისა და დანაშაულში მათი მონაწილეობის ხარისხის შესახებ ყველამ ყველაფერი გაიგო. მაგრამ დარჩა ერთი ადამიანი, რომლის წვლილი გირგვლიანების ოჯახის განადგურებაში შესაძლოა აღემატებოდეს კიდეც სიკვდილის მანქანის ყველა დანარჩენი ფიგურანტისას ერთად აღებულს. დოსტოევსკის ცნობილ რომანში „ეშმაკეული ისტერიით“ შეპყრობილი ვერხოვენსკი ამბობს: „მასწავლებელი, რომელიც ბავშვების თანდასწრებით დასცინის ღმერთს და აკვანს, უკვე ჩვენიანია. ადვოკატი, რომელიც იცავს განათლებულ მკვლელს, იმიტომ რომ იგი თავის ხელთან შედარებით უფრო განვითარებულია, უკვე ჩვენიანია. პროკურორი, რომელიც სასამართლოში თრთის იმის გამო, რომ არასაკმარისად ლიბერალურია, ჩვენიანია. ო, ბევრნი არიან ჩვენები, საშინლად ბევრნი და ეს მათ თვითონაც არიციან.”
რეჟიმის ხვდაებისადმი გირგულიანის რუტინულმა მსხვერპლ შეწირვამ სრულიად მოულოდნელი რეზონანსი მიიღო. ხალხი ითხოვდა არა შემსრულებლების, არამედ დამკვეთების დასჯას. სანდროს დედა და საზოგადოება არაპირებდა დანებებას. სიტუაცია კონტროლიდან გადიოდა. ხელისუფლებამ ზურგის ტვინით იგრძნო ენჩპილის დაწყება. ამიტომ აუცილებელი გახდა შედარებით მძიმეწონიანი ფიგურის გააქტიურება. საჭირო იყო დოსტოევსკისეული განათლებული მკვლელი, რომელსაც უნდა ჩამოეყალიბებინა, დაეღეჭა, დაენამცეცებინა და საზოგადოებამდე მიეტანა რკინისებული ტყუილი, როგორც საკონტროლო გასროლა, ოღონდ ამჯერად ირინა ენუქიძის მისამართით. სამართლო საერთოდ უსამართლოდ იყო წასული. მე ელოდებოდა ხელისუფლება ალბათ, რომ იქნებ ამ ქალს გული წაუვიდეს, მაგრამ მე არა ვარ ჯერ ალბათ ისე იმისთვის მზად, რომ მე გული წამივიდეს, იმიტომ რომ მე მოვითხო ჩემი შვილის წამების და მკვლელების დამსჯელ ჯგუფს, მოვითხო ამათ და ესენი უნდა დაისაჯონ. 2006 წლის 9 ივლისს საზოგადოებრივ მაუწყებელზე გადაცემაში არგუმენტი გამართა მისი წამყვანის, ზაალ ანდრონიკაშვილის ინტერვიუ გიგა ბოკერიასთან. მოდი გავყვეთ აბიჯნაბი ჯამყველებს. ჩადენი იქნება ძალიან ძიმედანა შეული, შეულის განზრახ ძიმე და ძინება, რომელსაც ერთ-ერთ შემთხვევაში მოკლავა სიკვდილი. განაცლებული მკვლელი არ მალავს, რომ კარგად იცნობს საქმის დეტალებს. შესაბამისად, როგორც დანარჩენი ეშმაკნი, იგი ცფლობს ინფორმაციას, რომ დანაშაულში მონაწილეობდა არა 4, არამედ 5 პირი. მე მინდა კიდე ერთხელ ყველამ კარგად გაიგოს, ყველა ვის მიმართაც არსებობდა რაღაც მტკიცებულება, დღეს არის დასჭირი. ეს დანაშაული, როგორც საბოლოოდ გაირკვა, ყველა მტკიცებულება ჩაიდინა 4-მა სამადამსო ორგანოს წარმომადგენელმა, ერთ-ერთმა მაღალმთავრობის ვირმა, დანარჩენებიც ასევე მაღალმთავრობის პირები არიან. მათ მიმართ არსებობს საკმარისი მეტი მტკიცებულებები ჩემი აზრით. ეს სწორედ ის მეხუთი მკვლელია, დავით ქოქიაშვილი, რომელიც მხოლოდ 2013 წელს დააკავეს. იგი ამ დროს ქალაქ თბილისის ისანი სამგორის რაიონული პოლიციის უფროსი იყო და გამოვლილი ჰქონდა კახეთის სამხარეო პოლიციის უფროსად მუშაობის კარიერული პიკი, რომელიც მას სანდროს მკვლელობის საქმეზე დუმილის სანაცვლოდ ჯილდოს სახით ჰქონდა მიღებული. ბოკერია კი მის არსებობას მალავდა, რადგან გამობრძმედილი ჯალათებისგან განსხვავებით ვერ მოხერხდა ქოქიაშვილის დაყოლიება, არ ალაპარაკებულიყო, არ ემხილა დანაშაულის ორგანიზატორები და ფულადი კომპენსაციის სანაცვლოდ მოეხადა თავისუფლების აღკვეთა. რაც შეეხება ტელეფონებს, ამოღებული იქნა ყველა ტელეფონი იმ პირების, რომლებიც დანაშაულის ადგილას იმყოფებოდნენ. და ამ პირებსა და კაფეში მჯდომ სხვა მაღალთანხმებს პირებს შორის, რომელზეც არის თქო ლოგიკური ეჭვები ვის მიმართაც არსებობს, ყველა კონტაქტი გაიშიფრა. ეს ყველაფერი დევს საქმეში. აქ რატომღაც ბოლო მომენტში სასამართლოზე მხარე მოითხოვა, რომ სხვა პირებს, რომელიც არ არიან ბრალდებული, იმიტომ რომ მათ მიმართ მტკიცებულები არსებობს, სხვა სატელეფონო საუბრებს ამოიღეთ. ეს რა თქმა უნდა არ არის ლოგიკური და ემსახურებდა მხოლოდ ინტრიგას და ძალიან ყვითელ ილეთი იყო, რომ აი ამაზე ყოფილიყო საუბრები, ვინ ვის დაურეკა. რაც შეეხება ლოგიკურ ეჭვს, რომელიც გაუჩნდა ბევრ ადამიანს, რომ შესაძლოა სხვა პირიც, ერთი ან ორი, ვინც კაფეში იყო, დაუკავშირდა მათ და უთხრა, რომ გაუსწორდით ამ ბიჭებს, ესენი ცუდად იქცევიან და ერთი რაღაც დასაჯეთან რაღაცა, ამის არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. ხელახალმა გამოძიებამ სწორედ ამ სატელეფონო ამონაწერებით დაადგინა, რომ გირგულიანის სიკვდილი დასჯის ღამეს 12-დან დილის 7 საათამდე დათა ახალაიას 67-ჯერ დაუკავშირდა თაკო სალაყაია. გიგა ბოკერია კი ამ ისტერიული ზარების არსებობას უტიფრად მალავს, რადგან ეშმაკტა რეჟიმისათვის თაკო სალაყაიას პერსონის გამიჯნა გირგულიანის საქმისგან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. თუმცა შენიშნავდით, რომ ეშმაკის ადვოკატის არგუმენტები უსუსური და დაუსაბუთებელია. ამ ადამიანებს პროკურატურამ შესთავაზა საპროცესო შეთანხმება და უთხარო, თქვენ ამ მუხლით, რაც არის გათვალისწინებული, იმის მაქსიმუმს მიიღებთ თქვენგან. თუ ითანამშრომლებთ და მოგცემთ სიმართლეს, ან ჩვენებას ნებისმიერ სხვა პირის წინააღმდე, თქვენ საპროცესო შეთანხმებით შეგიმსუბუქდებათ საგზნობად. აი ამ პასაჟში იკვეთება ბოკერიას განსაკუთრებული ცინიზმი, რადგან მან ზედმიწევნით კარგად იცოდა, რომ სინამდვილეში არანაირი საპროცესო შეთანხმების შეთავაზება მკვლელებისთვის არ მომხდარა. უფრო მეტიც, დაკავებულ 4 მკვლელს ალაპარაკების სანაცვლოდ კი არ შესთავაზეს საპროცესო შეთანხმება, არამედ დუმილის სანაცვლოდ გადაუხადეს თითოეულს $100,000. გარდა ამისა, შჯავრდებულები სასჯელს იხდიდნენ განსაკუთრებით პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ისე რომ მათი ყოფა პრაქტიკულად არ განსხვავდებოდა თავისუფლებაში მყოფი მატერიალურად უზრუნველყოფილი მოქალაქეების ყოფაცხოვრებისგან. უფრო მეტიც, ბრალდებულები პერიოდულად ტოვებდნენ კიდე სასჯელ აღსრულების დაწესებულების ტერიტორიას სხვადასხვა ვადით. ამ გადაცემას განსაკუთრებული მნიშვნელობა უნდა ჰქონოდა სააკაშვილის რეჟიმისთვის. ეს იყო გირგულიანის საქმეზე იმ პერიოდისათვის საჯაროდ გახმოვანებული ყველაზე უტიფრად ჩამოყალიბებული სიცრუე. მართსაჯულების განხორციელებისათვის ხელის შეშლის მიზნით ორგანიზებულ შეთქმულებაში ბოკერიას როლისა და ფუნქციის, მისი ქმედების, მართლწინააღმდეგობისა და ბრალეულობის ხარისხის დადგენა და
ამ ქმედებისათვის სამართლებრივი შეფასება სამართალდამცავთა პრეროგატივა. მათი გადასაწყვეტია დანაშაულის დაფარვაც შეაფასებენ ბოკერიას ქმედებებს დანაშაულის შეუწყობინებლობად თუ მართლმსაჯულებისათვის ხელის შეშლაში ინტელექტუალური დახმარების კვალიფიკაციას მისცემენ მათ. შეგახსენებთ, რომ ირაკლი ბათიაშვილის დაპატიმრებას ანალოგიური ბრალდებით, რომელსაც გირგულიანის საქმისგან განსხვავებით სამართლებრივი საფუძველი არ ჰქონდა, სხვადასხვა ტელეშოუებში ყველაზე გულმხურვალედ სწორედ ბოკერია უჭერდა მხარს. ჩვენთვის ერთი რამაა ცხადი, ამ გადაცემამ გაზის კამერის ფუნქცია შეასრულა. მას უყურებდა ირინა ენუქიძე, მას უყურებდნენ სანდროს მეგობრები, მას უყურებდა ხალხი, რომელმაც ზუსტად იცოდა რა მოხდა იმ ავბედით საღამოს შარდენზე. და როგორც რეჟიმის ჯურგმულებში ქილერა აწამებდა სერგო თეთრაძეს, როგორც მეგის ქარდავას დავალებით ყავარჯენიანი ჯალათი უსწორდებოდა თავის ხვერს, გიგა ბოკერიას ცინიკური, უტიფარი და ვითომ ლოგიკური წიაცვლებით ასევე უნდა ეძალათა საზოგადოების ცნობიერებაზე, უნდა ეწამებინა და დაეჯიჯგინა ირინა ენუქიძის სული. ბედის ირონიით, თუ ფასეულობათა დემონური აღრევით, ამ გაზის კამერის ორგანიზატორები გირგულიანის ყველობიდან რამდენიმე წლის შემდეგ ისევ გაერთიანდნენ. ოღონდ არა წამებისა და ძალადობის, არამედ ტოლერანტობის ცნების ქვეშ. საზოგადოებრივი მაუწყებლის იმდროინდელი დირექტორი თამარ გინწურაშვილი, დღეს მედიის განვითარების ფონდის დირექტორი და ორი წიგნის, მედიის თვითრეგულირების ქრესტომატიისა და ჟურნალისტური ეთიკისა და სტანდარტების შემდგენელი და რედაქტორია. ხოლო გაზის კამერის წამყვანმა ზალ ანდრონიკაშვილმა, რომელიც მთელი ინტერვიუს განმავლობაში ეთანხმებოდა ბოკერიას, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტი დააფუძნა, სადაც თამარ კინწურაშვილი კითხულობს ლექციებს სათაურით მედია და ტოლერანტობის საკითხები. ყველაზე საინტერესოდ კი ჯოჯოხეთის ცერბერი დააფასა ჩვენმა სამოქალაქო საზოგადოებამ. გირგულიანის ყველობიდან 11 წლის შემდეგ ტოლერანტობის კულტურის განვითარებაში შეტანილი გამორჩეული წვლილისთვის მას ტოლერანტობის ქომაგის წოდება მიენიჭა. კაცობრიულ ბოროტებასა და დანაშაულს მსჯელობისას წერილის დღიურში დოსტოევსკი წერდა: ჯერ არ არიან და არ შეიძლება იყვნენ მკურნალები და არც საბოლოო მსაჯულები, არამედ არის ის, ვინც ამბობს: ჩემი არს შურისგებაი და მე მივაკო.